რას ლაპარაკობ? დილა მშვიდობისა ყველას. აბა შენ იცი როგორ დაისვრები ეხა? ხო არ მოგეხმარო? მართლა? გჭირდება დახმარება? ჩანთა დატოვე, მე მივხედავ. იყოს ჩანთა, მე მივხედავ. წრუწუნა. ლევეკო ყვავს სახლში. დანიკო მიდის. სად მიდიხარ, გოგო? ვერ გავიგონე. ბაღში. წავედი. დილა მშვიდობისა ყველას, როგორ ახართ? რა დღეში ხარ? რა დღეში ხარ, გოგო, შენ? რა დღეში? ლევეკო ყვავს სახლში. არ არის ეხა ეგ ლამაზი საქციელი არ არის და მე მგონი ჩახვალ მანქანიდან და დარჩები სახლში, მე მგონი. მოგწონს შენ ეგ საქციელი? გამოიხედა? სათვალე სად არის შენი? სად არის და დაკარგა ბაღში. ეხა იტყვის ბაღში როგორ დაკარგაო, მერე რო ჩაერთო ძებნაში მთელი ბაღის არტილერია, მასწავლებლები, ძიძა, მენეჯერი, რა ვიცი, ყველა ეძებდა მე მგონი. როგორც იქნა მოძებნეს და ნახეს. ხო და დღეს დაგვახვედრებენ და მივდივარ ქუთაისში, ისევ სიტი ოპტიკაში, რომ გავაბარო კიდე ერთი სათვალე, ანუ ჩარჩო მაქვს და მინები რო ჩამისვან ეს ზომა რაც ეხლა უკეთია. ქალბატონი ეველინა მოგვეწამლა ძალიან მწარედ დაბადების დღის შემდეგ, სამწუხაროდ ძალიან ცუდად მყავდა გუშინ. დღეს ჯვარწერა კარგად არის. ეს მისი გასაცმელია? ხო, დე. ზურამ წინა ვლოგში ვახსენე, ზურამ სახელები არა. ალა აქვს, ხო. ზურამ გამომიგზავნა კიკოს ტუჩსაცხები თქო და ეხა მინდა რომ გაჩვენოთ. თან წავისმე. ნა. მოიცადე საიდან ამაკ გახსნილი აქეთ. თან გაჩვენებთ ორი სხვადასხვანაირია. ერთი არის ეს ესეთი არის 05. ბამ ბამ ბიმ ბაი ბაი. შეგიძლია ერთი წამით მშვიდად რო იყო? ეს რა? ტუჩსაცხი დაჯექი. დავნახე ეს ფერია? აჰა, ესეთია ვარდისფერი. არის 05, გამოიყურება აი ესე. პომადა? ესე. დაახლოებით პომადა არის? პომადის მსგავსია. უფრო ლიპ გლოსი. და ხოლმე იდე პალას პომადას შენაირის. ხო, აუცილებლად ჩემნაირი უნდა იყიდოთ ყველაფერი, აბა ისე როგორ შეიძლება. და ეს მეორე არის 33. მამაცი? უნდა წავისვა ეხა მადროვე. მადროვებ? შეგიძლია რომ ადროვო? და. და ძალიან მომწონს. ბავშვებისთვის არ არის სამწუხაროდ. ტუჩზე გამოიყურება აი ესე. მერე დაშვები. არა, არ დაჯექ, ძალიან გთხოვ. მე პატარა შაკესი უყურებ. ლა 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 ლა. გოგო გაჩერდი რა დღეში ხარ? აი ტუჩზე გამოიყურება ესე. მე ძალიან მომწონს. მერე მეორესაც გაჩვენებთ. ერთი წუთი შეგიძლია, დანიელა. დანიელა. რა ხდება? ა? რა ხდება? ბატონო. არა, რა ხდება, გამაგებინე. საერთოდ აღარაფერი აღარ ესმის. მაიმუნობის ხასიათზე. ეგი რატოა გახსნილი? ეგი რა არის? ეს რატოა? არ არის გახსნილი, ესეთი თაროა. ხო და წავედით. მეტყობა სახეზე ცოტა უძინარი რო ვარ, მაგრამ არა უშავს. მიხარია რომ ევეკო კარგად არის. ქალბატონ დანიელას დავტოვებ ახლა ბაღში და მე წავალ ქუთაისში. სულ უნდა ვიყო ბაღში? კი ბატონო, სანამდე სკოლაში არ შეხვალ, მანამდე უნდა იყო ბაღში. მე ძალიან მომწონს, ძალიან კარგი ფერია. სახეზე მისვია მხოლოდ დამატენიანებელი და მზისგან დამცავი. წინა დღეებში მესვა მზის განდამცავი სისი კრემი. და ხან ვანაცვლებ, ხან იმას ვისმე და ხან ამას. გეხვერწები, მოდი ერთი წუთი. ევეკოს კლასელის დედა. დავტოვე სათვალე. ხვალ იქნება მზად. ოქრო გოგოები და ბიჭები არიან იქ. გავიარე, გამოვიარე. ბუბლიკები მივირთვი. ხო და შევიარე კოტონშიც, ბებე პლიუშიც, თვალს წყალი დავალევინე რო იტყვიან. ცოტა განვიტვირთე. ეხლა მინდა გორგიაში გავიარო რაღაც საქმეები მაქვს. იმედია ვნახავ იმას, რაც მე მინდა. დედა ჩემს ველაპარაკე. კარგად არის, ევეკო, კარგად გრძნობს თავს. დედა ჩემი სათვალეები მაქვს გასაკეთებელი, ძალიან მაგარი. ტომი ჰილფიგერის ორიგინალი სათვალეები აქვს. ჩარჩო თავისი მინით, მინა არის ნომრიანი, საკმაოდ კარგი და ამ სათვალეს გაუფუჭდა ყურზე ჩამოსადებ, რაც არის რა ეს. და ეხა სადაც ვიყავი სიტი ოპტიკაში, იქ არ აკეთებენ სამწუხაროდ. შემთხვევით, ვინც ცხოვრობთ ქუთაისში, ხომ არ იცით, რომ შეიძლება ანუ ზუსტად იმნაირს, შეიძლება კი არა, ვერც ნახავენ ზუსტად იმნაირს. უბრალოდ სხვა მაინც რო დაუმაგრონ, სადმე თუ იცით, იქნებ რაიმე პატარა ოპტიკა იყოს არსებობდეს, სადაც მსგავს რაღაცებს აკეთებენ. რა ხდება აქ? და მე არ ვიცი. ანუ მე სადაც ვიყავი და ვიკითხე, იქ არ არის, არ აკეთებენ. და არც განიხილებაო რა. მომეწონა რაღაცეები ბებე პლიუსში, ევეკოსთვის მინდოდა და სამწუხაროდ ვერაფერი ვერ ვნახე, რადგან ზომები არ იყო. რაც მომეწონა, ზომები არ იყო. რა ვქნა ბიძია, ვერავიხუტებ ახლა მანქანას და ვერ წავალ, წითელია წინ, კაცო, რა პიო, რომ ისიგნალებ. საწევიდე. რა გინდა? სულელია ეს? ღმერთო დიდებულო. ნახეთ გაბრა, მაიკო მანქანაზე სხვანაირად ბრაზდა. მეკეტება, ვერ ვიტან ამნაირ უნაირობა, შენ მამა ცხონებულო, რო არის წითელი სად ბებია ჩემთან წავიდე. ხო არა ვიხუტებ ამ მანქანას და ხო არ გადავფრინდები. აი ნერვი მეწიწკნება გეფიცებით ამნაირ შემთხვევაში. ძალიან უპატივცემულობა. ღმერთო ჩემო, მაინც არ ჩაგაყენებ ახლა ამ ზოლში. უსინდისო. მეცინება კი არა, ნერვები მეშლება. რა სიცხოველია და მერე იტყვიან გოგოები ვერ ატარებენო და გოგოებმა ტარება არ იციანო და ორი მისი ბრეჟნევის ხნის ხალხი. ესენი უფრო არ ღვევენ მე მგონი. არ შეიძლება ასე, არავინ ერთმანეთს პატივს არ ცემს. ჯერ რო გამოდიხარ გარეთ დილიდან კარგ ხასიათზე, რა ვქნა ხალხო, აი რაც არის რეალობა იმას გელაპარაკებით. გამოდიხარ დილით კარგ ხასიათზე ხარ, ჰაი ჰუი შემართებით ახლა რაც არ უნდა პრობლემები ქონდეს, მაინც შენ თავს რაღაცნაირად ესე ამხნევებ, ხო? სადაც შედიხარ ყველა ჩხუბობს. აი ყველა ნერვებმოშლილია, ყველა ჩხუბობს, ყველა ერთამბავშია, ბუბლიკებს, ესე იგი არ დაგითმო. აი უბრალოდ იმნაირი რაღაცა გააკეთა ეხლა ხალხო, იმნაირი რაღაცა გააკეთა, მანქანა რო არ დამეტორმუზებინა, ჩვეულებრივად დავარტყამდი, არა და ჩემი ბრალი რეალურად არა, ჩემ გზაზე მოვდივარ და ჩამიჭრა. უსინდისო, უნამუსო. ეს არის უნამუსო კაცი. კაცი არ ქვია, მაგას ქვია არაკაცი. მამისტოლა ადამიანი, ასე რატო უნდა იქცეოდე? ამ დონის უპატივცემულობა რატო უნდა გაგვაჩნდეს ერთმანეთის მიმართ? აი ამას ვერ ხვდები. ამეწეწა ნერვები. ხო და რას ვამბობდი? ბუბლიკებზე რო შევედი ხალხო. იქ ბიჭს ამბავი უთია იმ ქალმა, 5 თეთრიანები და 10 თეთრიანები ქონდა ამ ბიჭს. 3 ლარის ბუბლიკი უნდოდა და ეს ქალი ეჩხუბებოდა საწავიღო მე შენი 5 თეთრიანი და 10 თეთრიანი. რას ქვია საწავიღო? ფული არ არის? იმედია გორგიაშიც არ მომიშლიან ნერვებს. კატასტროფა ხდება. წავედი. ვინ უჯერებს დედას? დანიკო. სად არის წიწილა? სად არის წიწილა? აა. დღეს ხო არ მოგიხსნია სათვალე? აა. მოდი გეკოცი. როგორი დრო გაატარე ბაღში? კარგი. კარგი დრო გაატარე. ჭამე საჭმელი? მე ხოჭი აქ ვიყავთ მე დაჯი. შენ და დაჯი? ნანა დეიდასთან? ვაუ, მაგარი დრო გაატარეთ ერთად? ყოჩახ, მომისმინე და ხო არ გაგიწვალებია შენ ცირა მასწავლებელი და სოფო მასწავლებელი? არა. ქალბატონი ციალა? არა. საჭმელი რა ჭამე? არა. საერთოდ არ გიჭამია? აი მე ისეთი გემრიელი წვნიანი გავაკეთე. ისეთი გემრიელი წვნიანი ეველინამ ერთი დიდი თეფში შეჭამა. შეჭამ. ეი, ჯახლი. მე შეგჭამო ეხლა? არა. აბა დაცკუფდი, მიდი და წავედით. წავედით? კი. დაჯექ, მიდი. კიდე. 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 კიდე დაჯექ, წავედით. ერთი. ერთი. თქვი ერთი. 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 არა. ერთი არა. ერთი. ერთი. რ. რვა. ლვა. ლვა არა, რვა. ლვა. როგორ? მითხა. თქვი არა. თქვი აბა რვა ფეხა. რვა ფეხა. რვა ფეხა. რვა ფეხა. რვა. ყოჩა! თქვი რვა. ლვა. ლვა არა, რვა. ლვა. როგორ? სუალა. რვა ფეხა. წავედით, ევეკოს სამეცადინო აქ, რაც მოსული ვარ სახლში, მის მერე ვამეცადინებ, თან პარალელურად საჭმელს ვაკეთებდი. ხო და მეც ცოტა რაღაცა ორი ლუკმა ვჭამე, მერე ისევ გავაგრძელე ევეკოს მეცადინება, მერე წამოვედი დანისთან და ასე გაირბინა დრომ, ხო დანი? 8. რაღაცა მზესუმზე რა მინდა. მაგრამ მეზარება ახლა მაღაზიაში გავლა, გადმოსვლა მანქანიდან. მე დაჯდომა, ამიტომ უნდა იარო ფეხით, მაიკო. დღეს ცეკვა. ხო, მაგრამ ევეკოს დღეს ცეკვა არა აქვს. ევეკოს აქვს ხვალ. და კიდევ ვის აქვს ცეკვა? შენ. მე. შენ ევეძახოთ ამ ცეკვაში და შენ ევეიცეკვებთ. ევე ერთად იცეკვებთ. ოკეი, კაი. აი, რამ ხელამანაც ჩამოვიდათ ჩემ გოგოებს. მომზადებულები არიან. სად მიდიხართ? სად? სად მიდიხართ? არიქ. არიქა. რა? ჩამოიტან? ჩამოიტან? ეველინა. ვერა. გავხსენით ამანათი და ნახეთ რა რაოდენობის ტკბილეული გამოუგზავნეს გოგოებს. და სახატავი და ბარი. ხო, ევეკოს მოთხოვნა იყო სახატავი თავისი ფლომასტერებით და დანიელას უნდა და ბარბი. რომ არ იფიქროთ რატო არის ერთი ცალი ბარბი და მეორე რატო არ არისო და დანის მოთხოვნა იყო ბარბი და ევეკოს უნდა და სახატავი რვეულები თავისი ფლომასტერებით და ყავა გამომიგზავნა. ორი. იცის მარიმ რომელი ყავაც მიყვარს. ხსნადიც და ნალექიანიც ეს ლუმიდის არის ჩემი უსაყვარლესი ყავა და ესეც კარამელიც არის ხსნადი ყავა, ამაზე ვგიჟდები, ისე მიყვარს, მარისაც ძალიან უყვარს და სულ ამას ყიდლობს ხან თხილით, ხან კარამელით და ისეც არის. და ესენი დანარჩენები დანის ერთსული აქვს, ეხლა როდის გახსნის. მარიბებო გამაგვიგზავნა ჟელიბონები. ჟელიბონები, ხო. ვაიმე, დედიკო, ეს არის პედიატრი ბარბი. პედიატრი, ხო და იქ პატარა ჩვილი ყავს.